დღეს პარლამენტის სოციალურ საკითხთა კომიტეტმა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებებზე იმსჯელა. Ახალი კანონპროექტის მიხედვით საპენსიო დანაზოგის ყველა ბენეფიციარი დაბალრისკიან პორტფელში 2028 წლის იანვრამდე ავტომატურად დარჩება. Მოგახსენებათ, აგვისტოდან მოყოლებული საპენსიო სისტემაში ჩართული პირების დანაზოგები ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით სხვადასხვა პორტფელში გადანაწილდა. Სრულის შემთხვევაში მათ საშუალება ჰქონდათ პორტფელი თავად შეეცვალათ. Ახალი კანონპროექტის თანახმად კი ყველა მათგანი 2028 წლამდე ავტომატურად დარჩება დაბალრისკიან პორტფელში და მხოლოდ ბენეფიციარს ინდივიდუალური გადაწყვეტილებით ექნება შესაძლებელი, რომ კონკრეტულმა პირმა საკუთარი დანაზოგი გადაიტანოს საშუალო ან მაღალრისკიან პორტფელში. კანონპროექტის განხილვის დეტალების შესახებ ახლა უფრო ცალკე ელენე გოგვერაშვილი მოგვიყვება. Საშემოდგომო სესია პარლამენტში ხვალ ოფიციალურად გაიხსნება. Დღეს ბიუროს და ორი კომიტეტის ხდომა გაიმართა საკანონმდებლო ორგანოში. Შედგა ჯანდაცვის კომიტეტის ხდომა, რომელზეც მეორე მოსმენით იმსჯელეს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებებზე. Როგორც ცნობილია, წარმოდგენილი ცვლილებების მიხედვით 2028 წლამდე საპენსიო სააგენტოს ბენეფიციარებს უნარჩუნდებათ მათი საპენსიო შენატანები დაბალ რისკიან პორტფელში. Როგორც ცნობილია, 5 აგვისტოდან ბენეფიციარებს ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ გაეკეთებინათ არჩევანი 6 სექტემბრამდე თუ რომელ რისკიან პორტფელში გადაიტანდნენ მათ საპენსიო შენატანებს. Მას შემდეგ რაც ინფორმირების დონე იყო საკმაოდ დაბალი და მოქალაქეების მხრიდან საკმაოდ კრიტიკა მოხვა და წარმოდგენილ ცვლილებებს პარლამენტის ინიციატივით მოხდა ამ ცვლილებების შეტანა კანონპროექტში. შესაბამისად მოხდება 2028 წლამდე გადავადება იმ მოქალაქეებისთვის, რომელსაც არ გაუკეთებია არჩევანი და არ შეუცვლია რისკიანობის პორტფელი. Როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ განმარტა, ხვალ ბიუროს ხდომაზე იქნება გადაწყვეტილება მიღებული, გავა თუ არა მეორე მოსმენაზე უკვე სესიაზე წარმოდგენილი ცვლილებები. თავად კომიტეტმა კი დღეს მეორე მოსმენით მხარი დაუჭირა ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან წარმოდგენილ ცვლილებებს. განიმარტა, რომ პორტფელის შეცვლის გადაწყვეტილება ამ დროისთვის უკვე მიღებული აქვს 15,000-მდე ბენეფიციარს. მადლობა ელენე. Capitalist bazris experti Marina Guledani dagroebiti pensiis shesakheb tsvlebebs miesameba da atskhadebs rom am etapistvis portfelebis tsvlebisatvis arts saagento da arts mosakhleoba realurad mzad ariqo. Პირველ რიგში მთავარი პრობლემა ალბათ ერთი მხრიდან რომ შევხედოთ არის არაინფორმირებულობა მოსახლეობის, ანუ იმისთვის რომ მონაწილემ ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს და სწორი არჩევანი გააკეთოს, აუცილებლად უნდა იყოს ინფორმირებული და შეჯერებული კონდეს თავის თავში რა უნდა, ხო, თავის აქტივებთან მიმართებაში. ამიტომ ძალიან დროულია და მისასალმებელია თუ ეს ცვლილება განხორციელდება და უბრალოდ დამატებითი ვადა მიეცემა ზოგადად ამ სისტემას, რომ შესთავაზოს მომავალში მონაწილეს ესეთი არჩევანი, მაგრამ დღეს ამისთვის არც საპენსიო სააგენტო და არც მოსახლეობა მზად არ არის. Ვისად აღმოჩნდება და როგორ შეძლებენ მოქალაქეები სასურველი პორტფელის არჩევას? Ამ შეკითხვებზე პარლამენტის სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ლომინაძე უპასუხობს. Მისი განცხადებით, ყველა მოქალაქე ავტომატურად აღმოჩნდება დაბალ რისკიან პორტფელში, ხოლო ვისაც პორტფელი შეცვლა სულს, მას საპენსიო სააგენტოში ან იუსტიციის სახლში შესაბამისი განაცხადის შეტანაც მოუწევს, რის შემდეგაც მისი დანაზოგი საშუალო ან მაღალ რისკიან პორტფელში გადავა. Ვისაც არ ექნება განცხადებით მიმართვა გაკეთებული საპენსიო ფონდისთვის, რომ გადამიყვანეთ მაღალ რისკიან პორტფელში, ყველა ის ადამიანი დაბრუნდება ჩვეულებრივად დაბალ რისკიან პორტფელში. Კანონი ძალაში შევა მას შემდეგ, რაც პარლამენტი სასესიო ხდომაზე ამ კანონს მიიღებს მესამე მოსმენით. Ამიტომ დაწერეს, ვინც დაწერს განცხადებას, ის გადავა მაღალ რისკიან შენ საშუალო რისკიაში. ყველა, ვინც არ გააკეთებს ამ განცხადებას, დარჩებიან ჩვეულებრივ დაბალ რისკიან პორტფელში, ბატონო.